განმავლობაში. სოფლიოს გარემოს დაცვითი ფონდის მიერ დაფინანსებული პროექტის Global Forest Watch-ის მისიის წარმომადგენლები გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრ ხათუნა გოგალაძის და ეროვნული სატყეოს აგენტოს უფროს ბიძინა გიორგობიან შეხვდნენ. მისი წევრები ადგილზე ტყის მონიტორინგისთვის გეოგრაფიული საინფორმაციო სისტემებისა და დისტანციური ზონდირების ტექნოლოგიების გამოყენებით არსებულ საჭიროებებს გაეცნენ. პროექტი მსოფლიო რესურსების ინსტიტუტის მიერ ხორციელდება და მისი ძირითადი მიზანი ტყის მონიტორინგის საინფორმაციო სისტემის შემუშავებაა. გლობალური გარემოს დაცვის ფონდის ჯეფის მიერ საქართველოსათვის გამოყოფილი იქნა $2 მილიონი ტყეების მართვის მიმართულებით. ჩვენ ვისაუბრეთ იმ შესაძლებლობებზე, იმ ღონისძიებებზე, რომელიც შეიძლება განხორციელდეს ამ პროექტის ფარგლებში და რომელშიც შეიძლება მაქსიმალურად იქნეს გამოყენებული დისტანციური ზონდირების მეთოდები. ჩვენ შევხვდით მინისტრს პროექტის განსახილველად, რომელიც მოახდენს ტყისა და ხისაფარის მონიტორინგს საქართველოში. ეს პროექტი ამჟამად მომზადების ფაზაშია და დაიწყება უახლოეს პერიოდში, როდესაც ჩვენ გავივლით კონსულტაციებს ყველა დაინტერესებულ პირთან და პროექტს ეროვნულ აქტიურ ვებ შეუსაბავებთ. ტყე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი მართვა უფრო ეფექტიანი იქნება, თუ სხვადასხვა დაინტერესებულ პირებს მის შესახებ მეტი ინფორმაცია ექნებათ.